Halkı pek robsro naklevat problematuri am tamplat ase araris sinem dulish. Ჩვენ გვაქვს საკმაოდ სერიოზული პრობლემები მცხეთაშიც, საკმაოდ სერიოზული პრობლემები გვაქვს ყაზბეგში, იქ სადაც სერვისი არ მიეწოდება, ვერ მიეწოდება, იმიტომ რომ შესაბამისი ტექნიკური აღჭურვა არ ყოფნით. Სერიოზული პრობლემა არის თიანეთშიც. Იმიტომ რომ ვერ მიეწოდება ის პროდუქტი, ანუ ვერ მიეწოდება მანქანა, ვერ მოდის რიგზე, არ არის საკმარისი ტექნიკა, არ არის საკმარისი დაფინანსება ამ მუნიციპალიტეტებში, რომ ამ სამსახურებმა იმუშაონ. ახლა ძალიან დიდი პრობლემაა, ხო, მცხეთა მთიანეთისთვის, ტრასაც და ყველა ის, რომ ყველას ძალიან ახლოს არის და რეკრეაციული ზონისთვის ძალიან საინტერესოა. Ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამას უფრო ის მითი, რომ მთა არის უფრო სუფთა, მე ვერ ვიტყოდი, იმიტომ ჩვენ და სამწუხაროდ მე მესტიაშიც მინახავს, მესტიის მუნიციპალიტეტი. მესტია დაბა მოხდა გამარჯვებულში, მაგრამ თვითონ მესტიის მუნიციპალიტეტი ვერ მოხდა, იმიტომ რომ არის ადგილები მესტიაში, სადაც ხევში არის ჩაყრილი დიდი რაოდენობით ნარჩენები. ეს ჩანს კატასტროფულად.